ხელოვნების სასახლეში ზაზა კოროლის გამოფენა გაიხსნა. Საგამოფენო დარბაში დამთვალიერებელმა უცნაური ნივთებისგან შექმნილი ტილოები იხილა. Როგორ იქმნებოდა საათის მექანიზმებისგან ლიტერატურული გმირები? Ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Karis წისქვილებს დაშლილი საათის მექანიზმებით ატრიალებს. Don Quixote-სა და Sancho-ს მეგობრობა შეღებილ ფიცარზე წლინა ხევრის წინ გადაიტანა. Zaza Koreli-ს პერსონალური გამოფენა დღეს ხელოვნების სასახლეში გაიხსნა. Karis ისრები. Ეს ორივე ისარი არის ფრთებით და ამოსარტყამით საათის ისარი. Ეს ნელა რომელიც ტრიალებს ამას უკავს და ამოძრავებს ხელებს. Ის კიდე თავჩოლებლად მოძრაობს მეორე წისქვილი. Ფიქრობ რომ მართლა ძალიან საინტერესო სამყარო შექმნა ამ საგამოფენო დარბაში, ნაწილობრივ აქ იგრძნობა თეატრალური მხატვრობის ქართული ტრადიციები და ამასთანავე არის თავისი ორიგინალური ხელწერა, რომელიც მას საუკეთესოდ გადმოს. Პირველი ნამუშევარი საპნისგან გააკეთა. Ეს ბავშვობაში მოხდა. ფერწერული ტილოების შექმნა მოგვიანებით დაიწყო. შემოქმედებითი გზის მესამე ეტაპზე კი მშრალ ხიდზე მიგნებული უცნაური ნივთებით კომპოზიციების აწყობამ გაიტაცა. Მის ნამუშევრებში მაგრატელსაც იპოვით, ხურდაფულსაც, ჩანგალსაც და საყურესაც. შეიძლება ითქვას, რომ მე ვარ პირველი ერთ-ერთი პირველი შემფასებელი მისი ნამუშევრების. Ყველაზე მეტად ძველი თბილისის შენობების კომპოზიციების აწყობა მოსწონს. Zaza Koreli-ს გამოფენა ხელოვნების სასახლეში კიდევ ერთ კვირას გასტანს. გამოფენის დასასრულს კი ავტორი ერთ ნამუშევარს სასახლეს საჩუქრად გადასცემს.